ძუხერ ჩემ აღშფოთებას, ჩემ აღშფოთებას საზღვარი არ ყოდა, როდესაც ამ უზარმაზა საზოგადოების წინაშე თატელე ეკრანიდან ერთი ვიღაცა გათახსირებული დედაკაცი ჭკუას არიგებდა მთელ საქართველოს და იქ მჯდომებს, იქ მჯდომებს. მე აქ რო ვარ სტუდიაში, მე ჩემი ტრაკით მოვედი აქა. შე დედაკაცო, შე ხო შენი ტრაკით მიხვედი იქა? კონსტიტუცია შეჩვალე შენი გულისათვის, კონსტიტუცია რომ ჩინეწროვანი შეეყვანა პარლამენტში, შენი დედა მოტყა მე შენი და შენ ახლა ჭკუას გვარი გებ და შენ უნდა იყო საქართველოს ხელისუფალი ბიძინა რომ წავიდეს? ან ეს დედა მოწყნული გოგო რო სიმბოლოს ეძახის, სიმბოლოს ამგავს ჩემი შვილიშვილი რო მაგდაირად გაგეთეს, ხო უნდა მოუკლა ეს გოგო, ხო უნდა სისხლმიძიო მაგის წინააღმდეგ? ხალხნო, ნუ ხათათები სიბნელეში თუ გვინდა ესენი ყავდეთ, თუ არა და მოუსმოთ ამათი ნაძირალი დედის ტრაგი მოვთხანი ამათი. როგორ შეიძლება ასეთ ქვეყანაში ყოფა და ასეთ ხო რაღაცის კანონი მივიღეთ ახლა? ხო ამის წინააღმდეგ არ მივიღეთ კანონი ჩვენა? ხო ამას უკავშირდება, ამას უკავშირდება. ხო ამის წინააღმდეგ არ მივიღეთ კანონი, მე ამას დავტირით ახლა. არა მე ახლა არავისა დავტირი, სიმართლე რო გითხრა უბრალოდ მე 18-ს მინდა ვთქვა რა. და ტელევიზიაში მინდა უძახა ამის დამცველს, აი ის ტელევიზია უნდა დაიწვას და ის პროდიუსერი თუ ის დირექტორი თუ ის ვიღანა უნდა გააგდოს იმის ყველა აპარატურა უნდა დაიმტვრას და დაიმშვას. ვინც ეს ამის დამტირებელი ვინც ეკრანზე გამოიყვანა? მიუხედავად იმისა რომ კანონი გუშინ მივიღეთ. ჯო გამაგებიე ეს ჟურაბ გირჩია თუ ვიღაცა დედა მოწყნული, იმა თქვა დაიტირა, დაიტირა ხო? მარა იმ დამტირებლის გვერდით შე ჩემო ნიკა, ჩემ ჩემი მეგობრის შვილო, შე ჩემო ძმაო ჯაფარიძე, აი თქვენ აი ამაში ჩავ და ამიტომ დადიხარ. შეი გუბაში ხო ლაპარაკობს და გლანძღავს ყველას, მაგრამ გუბა შენ ამას ემხრობი? შენ მამის შვილი ამას ემხრობი? თქვენ ოპოზიცია ამისკენ მოგვიწოდებთ რომ ამას ეროვნული სიამაყე უწოდოთ ამ სისადაგლეს? რატომ სიმართლეს არ ვეუბნებით ერთმანეთს პირში? რატო იბრჯით, აი რატო, რატო იბრჯით რომ ასეთი გახდეს თქვენი შვილები და შვილიშვილები? ასე განირყვნათ ოჯახი როგორც ეს გარყვნილი იყო და გარყვნილმა მოკლა? გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.